მართალია ჯერ ძალიან ადრეა, მაგრამ ანა და პეტრე უკვე ავეჯზე ფიქრობენ. დე, აბა ეხა მითხარი, დიდი ბიჭი რო გაიზდები, რომელი საძინებელი კიდა აქეთან? ეს კიდა, ის კიდა, ის კიდა, ის კიდა, ის კიდა, ის კიდა, ეს ნახე რამ ხალ არჩევანი, რომელი კიდა? ეს კიდა? ეს გოგოსია. აბა. კია? რაზეც ვოცნებობდი ბავშვობაში? ყველაფერი. ჯაკუზი რა მაგარია. ესე ჯაკუზიზე მეც არ ვიტყოდი უარს როგორცა. მე რა რო დიდი ვარ. ეს რა ასაკზე გათვლილი? ეს არის 5-6 წლამდე. და ესეთი ბიჭის გაქვთ? დიახ არის. ასე აგვარი ხო? ფერარი. და რა შვება ეს? მანქანა. აა უნათებს ფარები და საბურავები. დიდი ბავშვი დაეტევა ხო? უფრო დიდების არ გაქვს, მაგალითად 2-საწოლიანი. მეორე საწოლი გამოდის დაბლიდან ხოლმე ესეთი ვარიანტი გაქვს. აა, ანუ ეს ორი პორბორშს არა გათვლილი? დიახ, ერთი მაგა, მეორე გამ აი აქედან გამოდის მეორე საწოლი. აუ, აი ეს ეტლი მომწონს ძალიან. ჩემი სისუსტეა. მიხდება. ამ ეტლის გამო კიდევ ერთ პორს ვიყოლიებდი სიამოვნებით. ჩვენი ეტლი ძალიან ლამაზია. და არის აქ წარმოდგენილი. და-და! მაგრამ ეხა ეს უფრო მომწონს. თან ჩემ კაბას უხდება.